ოჯახით თანამშრომლები და საზოგადოება დღეს უკანასკნელ გზაზე აცილებს საგარეჯოში მომხდარი სროლის შედეგად დაღუპულ 37 წლის ოთარ ღვინაშვილს. Polițiștii სამხედრო პატივით საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ ჩაილურში საგვარეულო სასაფლაოზე დაკრძალეს. Პოლიციის თანამშრომელს სასიკვდილო ტყვია მაშინ მოხდა, როდესაც ის 20 იანვრის მოვლენების დროს საგარეჯოში შემთხვევის ადგილზე მყოფი მოქალაქეების გადარჩენას ცდილობდა. Თათია მაყაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს, ის პირდაპირ ეთერში გვერდება. Თათია, გისმენთ. Tia Hvasil, randeni mețutis intagrzales polițieli, o targuina șulimis mșoblior, sopelși polițieli tagrzales, sam hedropat, evit tagrzalis ceremonia, zeșes rulta, sakartolos himni, da se vesapati o cara ulma gais rola, salpimis tagrzalom, da misi samo kalkopana șulimim dinare, da misi sakutar sahci sadat dilidan, misi solistui sam patevis misagebat midio, da uamravi adamiani mačorisik midio, da misi megobrebinat, snobebinat, esave piastre, x ukanas knelgzaze gazilas polițieli. Ცელებმა და შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დეპარტამენტის წარმომადგენლებმა დღეს პანაშვიდზე იმყოფებოდა და შემდეგ უკვე დაკრძალვის ცერემონიას დაესწრო შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური. ბუნებრივი არის ყველას, ვინც იცნობდა პირადად ოთარ ღვინაშვილს, უჭირთ მასზე წარსულ დროში საუბარი, თუმცა ჩვენ ვთხოვეთ, რომ გაეხსენებინათ, როგორი პიროვნება იყო ოთარ ღვინაშვილი და მათ აღნიშნეს, რომ ეს არის მისი დაღუპვა არის არა მხოლოდ დიდი დანაკლისი ოჯახისთვის, არამედ ეს არის დიდი დანაკლისი და ტრაგედია. Dia să cartoful ostuis. Băbșobi din ved, ai să iei o gazdă italian tipili, italian musicuarulei cu. Pe la ucuarda. Când s-a gătit mochcebi u guarda das, rădăcina chemă uite de pirueli, mochcul mi-l poda, e pere poda da e cuta poda este ti, este ico gazdin de avizita. Zalen didi, znobas camu hat, da cu echipa nici valuci. Zalen patrioti bicieco. Zalen didi tragedie da triala, chins carlaci, samagali to pironeva ico samagali to adamiani. Cargi mi-au jachet, jachet s-au parul de pironeva. Patrioti, tau și sacuri profesionali, da. Asta e cum e rulat și aici, da, tau și profesia. Udide și stana clisiaris, cu la sali angulul, da, cu da. Vachti urat, tragiculat, da, am tablat misi, tot scule, da, sali angulul, da, cu tile, bi vartul. Ოთარ ღვინაშვილი სოფელ საგარეჯოში სროლის შესახებ მიღებულ გამოძახებაზე თავის კოლეგასთან ერთად გამოცხადდა, რა დროსაც ერთ-ერთი ბინიდან თავდამსხმელმა მათი მისამართით განახორციელა სროლა და სწორედ ამ დროს დაიჭრა ოთარ ღვინაშვილი და მიღებული ჭრილობების შედეგად ის დაიღუპა, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ოთარ ღვინაშვილი ადგილზე მყოფი მოქალაქეების გადარჩენას ცდილობდა. Მე შეგახსენებთ, რომ საგარეჯოში მომხდარი შემთხვევის შედეგად დაიღუპა ხუთი პირი, ასევე დაიჭრა ხუთი პირი, რომელთაგანაც ერთ-ერთი არის მძიმე, ხოლო რაც შეეხება დანარჩენ დაღუპულებს, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, სამი მათგანი დღეს უკვე დაკრძალეს. Მადლობა, ეს თათია მაყაშვილი იყო.